ესე იგი, ახლა უნდა იპოვოთ კუთხეები წრფეებს შორის. აქ მოცემული სამივე ფიგურა არის წესიერი, ამით ჩვენ ესე იგი, ასე ვთქვათ, ვიადვილებთ გამოთვლებს და ძირითადი აქცენტი გადატანილია უფრო ძირითად თეორიულ საკითხებზე. როგორ პოვლობთ ორ წრფეს შორის კუთხეს. ახლა აი ამ ფიგურაში წესიერი პრიზმა გვაქვს სამკუთხა AM და BC ერთს შორის კუთხე უნდა ვიპოვოთ. როცა ისინი მათ არ აქვს სადღაც გადაკვეთის წერტილი, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია წრფები გადავაადგილოთ პარალელურად. რატომ ხომ? აი თუ გვაქვს რაიმე წრფე, ასეთი მისი პარალელურად გადაადგილებისას, პარალელურ წრფეს თუ გადავიტანთ, ეს კუთხეები მაინც იგივე ტოლი დარჩება, ტოლი იქნება და ამიტომ არა მარტო კუთხეებს, არამედ სიბრტყეების გადაადგილებაც შეგვიძლია, ან ორივე ერთდროულად შეგვიძლია წრფე და სიბრტყეც გადავაადგილოთ. მოკლედ აი ამის ფუძის სიბრტყე და ორივე ფუძის სიბრტყე გადავაადგილოთ შეგვიძლია, ხო? შეიძლება თუ გვაქვს სამუშაო ამაზე, მაგრამ უფრო ხელსაყრელია ამ წახნაგზე გადავაადგილებ და იმაზე ვიმუშავებთ. ახლა აი ამ შემთხვევაშიც აქ აღებულია M წერტილი, A1 C1 წიბოს შუა წერტილია და ჩვენ ესე იგი რომ შევეხოთ გადავკვეთოთ სადღაც ეს B-C1 წრფე, ამიტომ ამას პარალელურად გადმოვიტანთ და რადგანაც ეს შუა წერტილია, ამისი მოხდება M C1-ში, ხოლო A მოხდება უკვე ამის შუა წერტილში. ამიტომ მოდი ჩვენ ეს გადმოვიტანოთ, აი ასე. და მივიღეთ ჩვენი საძიებელი კუთხე. აი აქ დავაწეროთ K. როგორც კი ესე იგი წეროს ორი მას გვერდს მოვძებნით, და შევაერთოთ ისინი და მივიღეთ სამკუთხედს და შემდეგ ვიმუშავებთ ამ სამკუთხედში. ახლა მივიღეთ C1 K B სამკუთხედი და აქედან კუთხის პოვნა უკვე შეგვიძლია. მოდი ვნახოთ როგორ შეგვიძლია ამ კუთხის პოვნა. ეს გვერდი, აი ეს ჩვენ შეგვიძლია C1 K გამოვითვალოთ ამ M A საშუალებით, ხო? ისი ტოლია. თუ ესენი არის თქვით რომ ერთეულოვანია ესენი. ეს კი ნახევარი 1/2, მაშინ MK იგივე C1K არის კვადრატული ფესვის ჰიპოტენუზა არის 1 დამატებული 1/2 კვადრატი 1/4. იქნება ფესვი 5 შეფარდებული 2-თან. ანუ ეს გვერდი ვიპოვეთ. ეს გვერდი არის კვადრატის დიაგონალი, ანუ C1C ფესვი 2-ის ტოლია. აი ეს გვერდი კი ფუძეში მდებარე წესიერი სამკუთხედის, რომელსაც ესე იგი თითოეული გვერდი 1-ის ტოლი აქვს, სიმაღლე იქნება ფესვი 3 2-თან, BK არის ფესვი 3 შეფარდებული 2-თან. და ვიპოვოთ აქედან ესე იგი კუთხის კოსინუსების თეორემით, ეს უკვე თქვენ იცით. ესე იგი აი ამ გვერდის კვადრატი უდრის ამის კვადრატს დამატებული ამის კვადრატი გამოკლებული ორჯერ მათი ნორმალი და მათ შორის მდებარე კუთხის კოსინუსი. ამ ამოცანაში ვნახოთ, მოცემულია ისევ ერთეულოვანი კუბი და უნდა იპოვოთ A B-სა და აი ამ C A1 დიაგონალს შორის კუთხე. A B-სა და C A1 დიაგონალს შორის კუთხე. ესე იგი AB უნდა გადავიტანოთ, ხვდებით ალბათ, AB-ს გადავიტანთ DC-ში და შევაერთებთ აი ამას მიღებული სამკუთხედი იქნება A1DC. A1DC სამკუთხედში. აი ეს არის ჩვენი საძიებელი კუთხე. აი ეს კუთხე უნდა იპოვოთ, ჩვენი საძიებელი კუთხე ეს არის. აქ ეს იყო ჩვენი საძიებელი კუთხე. ახლა დავუკვირდით ამ სამკუთხედს. აი CD პერპენდიკულარულია AD-ს და პერპენდიკულარულია D1-ის. CD AD-ს პერპენდიკულარული თუ ვანახეთ, უყურეთ A1D-ს გეგმილი, ამ დახრილის გეგმილი არის AD. AD-ს პერპენდიკულარულია CD, მაშინ ის პერპენდიკულარულია ამ დახრილის. ანუ გამოვიდა, რომ აი ეს კუთხე მართი კუთხე ყოფილა. მართკუთხა სამკუთხედი გამოგვივიდა საერთოდ. ეხლა აქ რა ვიცით ჩვენ ამ სამკუთხედში? ეს არის დიაგონალი ფესვი 2-ის ტოლია, ანუ A1D ფესვი 2-ის ტოლია. ფესვი 2. DC ვიცით, 1-ის ტოლია, ერთეულოვანია ვთქვით, ხოლო კუბის დიაგონალი თუ 1-ის ტოლია გვერდი, ფესვი 3-ის ტოლია. ანუ A1C არის ფესვი 3-ის ტოლი. ხო? როგორც კვადრატში თუ კვადრატის გვერდი 1-ის ტოლია, დიაგონალი ფესვი 2-ის ტოლია, ხოლო კუბის დიაგონალი თუ გვერდი 1-ის ტოლია, ფესვი 3-ის ტოლია. თუ გვერდი რაიმე არიცხვის ტოლია, A ფესვის 3-ის ტოლია.
ანუ ესე იგი, ყველა კომპონენტი ვიცით და აქაც ისევ კოსინუსების თეორემ. ან და სულაც არ გვინდა კოსინუსების თეორემა, მართკუთხა სამკუთხედია და ვიპოვით აი ესე კუთხეს. ტრიგონომეტრიული დამოკიდებულებებით. აი აქ ნახოთ ახლა. ესე იგი, A S-ა და E არის შუა წერტილი, აი ამ DC წიბოსი, A S-ა და B C-ს შორის კუთხე გვინდა. ეხლა უნდა გადავიტანოთ რომელიმე წრე პარალელურად. ეხლა აქ რომ გადავიტანოთ, ნახეთ, მოხვდებით აი ამ სამკუთხედის შუა ხაზი. პარალელურად გადავიტანთ და მივიღეთ სწორედ აი ეს კუთხე, ჩვენი საძიებელი კუთხე. ამიტომ ვაერთებთ ეხლა აი ამას ერთმანეთს და მივიღეთ სამკუთხედი და ამ სამკუთხედში, მოდი ეს ამოვხსნათ. ამ სამკუთხედში ეს ამის ნახევარია, ნუ თუ ისინი ჩავთვალეთ, რომ ყველა ერთის ტოლია. ისინი ნახევარია. ახლა გადმოვხაზოთ აი ეს სამკუთხედი AEF-ი ცალკე, ანუ E წვეროში და ესე იგი ეს და ეს გვერდი ტოლი აქვს, იმიტომ რომ ეს ამ სამკუთხედში არის სიმაღლე, ის კიდე იმ სამკუთხედში, ეს ერთ სამკუთხედში, სიმაღლე ისეთია მედიანა იგივე. ანუ გადმოვხაზოთ A არის წვეროში, E და F. ჩვენ აი ესე კუთხე უნდა ვიპოვოთ, ხოლო ესენი რადგანაც ერთეულოვანი სამკუთხედში, ეს ერთ სამკუთხედში, რომელსაც გვერდი ერთის ტოლია. სიმაღლეა ფესვის 3 ორთან არის ესა. ესეც ფესვის 3 ორთან. მთელი გვერდი არის 1/2, ეს ხომ 1/2-ია ამის ნახევარი, ამიტომ ეს ნაწილი იქნება 1/4. ჩვენ გვჭირდება E კუთხე. კოსინუსი გამოგვადგება. კოსინუს ალფა არის 1/4 შეფარდებული ფესვის 3 შეფარდებული 2-თან. ფესვის 3 2-თან. ნუ 2 და 4 შეიკვეცება აქ. აქ იქნება 2. ეს უდრის 1 შეფარდებული 2 ფესვი 3-თან. ფესვი 3-ს ზე გამრავლეთ რიცხვის სამნიშნელს, გვექნება ფესვის 3 შეფარდებული 6-თან. ესე